14 წლის ზიზი გამოირჩევა კონკურსანტებში მუსიკალური გემოვნებით და ჩაცმის სტილით. ვნახოთ, როგორ წარიმართება პატარა ზიზის ბედი ამ გრანდიოზულ შოუში. მე ვარ ზიზი მარგველაშვილი, 12 წლის. ცხოვრობ ქალაქ თბილისში, ძალიან მიყვარს მუსიკა და სულ აი ყოველ წამს მღერი. ყველაზე სევდიანი ჩემ ცხოვრებაში ალბათ ის მომხდარა, რომ დაეჩადავა ჩემი ერთად არავიან. Na tkomom da rogoc qvela bars albat mets damtsqraguli amaze, magram gheri da gadamaqs, aso tkvat, emotsiebis imgheraze. Aso qvelze kargi albat is moqda, rom qvs patara da, romets qozemdat miqvars. Isit mgheris khome shemtan ertat da zan uqvars simghera. Rotsa gavigero akhali khma ikneboda bavshebis, tsade bedi. იმიტომ რომ ძალიან უწოდოდ დიდების ახარი ხმა და მინდოდა რომ ანალოგი ყოფილიყო პატარებისთვის და ძალიან გამიხარდა. როცა გამოვალ სცენაზე, ბოლომდე დავიხარჯები და იმას გავაკეთებ, რომ აი დააჭირონ ხილახს და თქვან რომ აი მე კარგია და შეუტრიალდე. ალბათ ეს. გამარჯობა. დაჯა. როგორ გზავ თავს მითხარია, ბა ჩამოვიდეთ ცოტა ხანი. ხაცა. პოზიტიურად ხარ. კარგად ხარ, ხო? კი. ომახიანად დაიწყო. რა სიმღერას გვიმღერებ? ნორა ჯასის Don't Know Why. ო, ძალიან კარგი სიმღერა. საყვარელი ყველასათვის და რა ვიცი, იმედია ამ შემოტევას შეინარჩუნებ სცენაზეც. შეიძლება არც ერთი არ შემოტევდეს, მაგრამ ესეთი არ ვიქნები, რომ რაღაცა ძალიან ვიდარდო არა პირიქით. აბა. ოემზადოთ. შემართება. წარმატებებს გისურვებ. წავედით. ჩაფი. რაღაცნაირი კარგი, კარგი ნორა ჯონსი ჯაზში არ მომედგინა და ძალიან მომეწონა. ძალიან მაგარი გოგო ხარ. ეკა მოსვლის დღიდან იმას იძახის, რომ არტისტ ეძებსო და ზურგით რომ ვიჯექი, ნამდვილი არტისტი იდგა, მოვტრიალდი და ყველა მონაცემი გაქვს ამისთვის და ეკა გილოცავ ძალიან მაგარი გოგო. კი, ძალიან. უმაგრესი გოგო. ძალიან მიყარია. ერთად იქნები და მაგრად ვიმუშავებ ფოტოში. ზიზი ხო ხარ ძალიან
გოგო და არ ვიცი, აი ძალიან არტისტული ხარ, თან ძალამაზი ხარ და მე გისურვებ წარმატებას და გისურვებ, რომ ეს ძალიან ბევრი საინტერესო რაღაცები მოხდეს შენ ცხოვრებაში. ეს დასაწყისია. წარმატებები. ზიზი ეკას გუნდის მე-15 წევრი გახდა. მე არ შემოუტრიალდი, მხოლოდ იმიტომ, რომ ეკა მოსულის დღიდან იძახის, რომ ჭირდება პატარა არტისტი. როდესაც ნახე, რომ ეგრე რადიკალურად ადამიანს ნორა ჯონსი ჰქონდეს გადაკეთებული, მართლა არ გამიგი. ადელი შეიძლება იმღერო, მარუნ 5 შეგილია იმღერო, მაგრამ ნორა ჯონსი და ესე? ძალიან მომწონს, როდესაც რაღაცა განსაკუთრებ განსხვავებული რო არ გავს და კოპიოს რო არ აკეთებენ. აი რო არ იმღერა ნორა ჯონსის კოპიო ამ სიმღერის, უკვე ძალიან მომეწონა. ეს ძალიან დასაფასებელია.